მექანიკურობას ვებრძვით და ერთ და იგივეს ვიმეორებ, იმიტომ სხვათა შორის თქვენ რო სუნთქავთ, ერთ და იგივეს აკეთებთ სულ. და თან ნახეთ რა ბანალური პროზა არის ესა. ხო იცით ადამიანი როგორ სუნთქავთ? ჩვენ ხო არ ვფიქრობთ ამაზე და გაფიქრეთ რას აკეთებთ? ნეკნებს და კუნთებს აფართოვებთ და მერე კუნშავთ. აფართოვებთ, კუნშავთ და ფილტვები შიგნით ჰაერი თივსება, იბერება, ამას ესე იგი უპირობო რეფლექსი აკეთებს ტვინიდან რა, ესე. ამერთი ცოტა ხანი შეწყვიტეთ. იესო არის სიცოცხლე, გესმით? ქრისტე ამბობს, მე ვარ სიცოცხლე. და როგორც ჩემს ხორცს ჭირდება ჟანგბადი და ჩემს სისხლს, ასევე ჭირდება ჩემს სულს იესო არის სულის ჟანგბადი. ამიტომ გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს მეოთხე საუკუნეში, რომ სუნთქვაზე უფრო ხშირი უნდა იყოს უფლის სახელის ხსენება. და თანამედროვე ათონელებები სულ მაგას არ ამბობენ. სუნთქვაზე უფრო მნიშვნელოვანია, სუნთქვაზე უფრო უძვირფასესია, სუნთქვაზე უფრო ხშირ, სუნთქვასავით მნიშვნელოვანია. ამას ჭირდება გამოცდილება, რა თქმა უნდა, რწმენა. ეს არის ცოცხალი რწმენა.